Афганистанчи дачрили жарис кацеби госпиталчи Америки Шертебул Штатебис пирвелма леди Мишел Обама моинахула Афганистанчи дачрили ори картоли жарис кацем корналобас ганакцоб сами шесахеб тавдацу самминистрос ганцхадебас шианаткуами ромелсиц 31 баталионис миссия шеджамебули самминистрос цнобит Германияши ам дроистуис мхолод ерти самхедро алика гитоленги арчеба тавдацу самминистрос самхедро госпиталчи ким корналобас гадис Морис Сабашвили данарченеби ки укве сакутар сахлебши имкопебиан Сул Хелмандис провинция სამსახურის პერიოდში დაიჭრა და დაშავდა 12 ქართველი სამხედრო მოსამსახურე 4 მათგანი ჰელმანდიდან გერმანიაში სამხედრო ჰოსპიტალში გადაიყვანეს. ჰელმანდში 31 ბატალიონის როტაცია უკვე დასრულებულია, ბატალიონის ყველა სამხედრო უკვე დაბრუნებულია, ისინი არიან სახლში, დროებით დაისვენებენ, შემდეგ ჩვეულებრივ გააგრძელებენ სამსახურს. ამ დროისთვის იქ უკვე ჩასული არიან 32 ბატალიონის სამხედროები, ისინი აგრძელებენ სამსახურს. ამჟამად მდგომარეობა შეიძლება ითქვას, რომ იყოს არის დამოკმაყოფილებელი, პერიოდულად აწუხებს ხოლმე ტკივილი ტაკვის არეში, უტარდება ფიზიოთერაპია, რეაბილიტაცია და იგეგმება. Мы задеба протезировались.